ძალიან ძალიან ძნელია. დედაქალაქში გაზიც გაძვირდა. რომ არა უფალი მადლობა უფალს და კეთილ ადამიანებს რო გეხმარებიან, თორე რას როგორ გავაკეთებდით მეც არ ვიცი. გაღატაკებულ ადამიანთა რიცხვიც გაიზარდა. დღეს უკვე დამატებით 70,000 ადამიანს უჭირს იყიდოს პური, მაკარონი, შაქარი. ბელფუფუნებაზე ბავშვისთვის გიწევს უარის თქმა. და რა არის ამ ადამიანებისთვის ფუფუნება? ტკბილეური, რომელიც შეიძლება სხვას ეჭიროს ხელში და ბამბავშსაც მოუნდეს, მაგრამ იმას არ აქვს. ერთი ტკბილი კომპლექტი არის ფუფუნება. სხვისიშვილი ნაყინს ყიდულობს, არ რაღაც სათამაშო აქვს და შენ რო ესე გიყურებს ბავშვი მაგაზე მტკივნეული, რა უნდა იყოს მშობლისთვის? 800,000-მდე ადამიანი საქართველოში ცხოვრობს 100-ზე. მიიღეთ გადაწყვეტილება, შესაბამისად თბილისის ენერგიის არეალში ტარიფი იზრდება 8 თეთრამდე, ამით კომპანია გასწორდება წელში. წელში გასწორდება კომპანია, მაგითი გლეხებს რა მოაჭამენ სის? დაჩინელებაა გადაჭო. რა არის, წყალი გაასვირეთ, გაზი გაასვირეთ. როგორ შეიძლება ეს, როგორ შეიძლება ვერ ვიხდით ამდენს? ხალხისთვის აღარ აღიზრდეს. აი ის მოიმატა, ამან მოიმატა, იმან მოიმატა. ხელფასი თუ მოუმატეს. ანგაჭირებულ ქვეყანაში, ანგაჭირებულ ხალხს კიდევ ეს მომატება. თუმცა თავიდან ყველაფერი ასე იწყებოდა. ძალიან დიდი რაოდენობის გაზი გვეკუთვნის უფასოდ, რამდენადაც ეს ტრუბა გადის ჩვენს ტერიტორიაზე. გარდა ამისა, დაბალ ფასებში ყიდულობს, ჩვენ ვიცით აზერბაიჯანელებისგან კომერციული ფასი არის ძალიან დაბალი, ამის ნახევარიც კი კომერციული, რასაც დღეს მოსახლეობა იხდის. ეს რომ ერთად დავაჯგუფოთ, ალბათ უკეთეს შემთხვევაში მესამედი გამოვა დღევანდელი გადასახადის გაზის გადასახადი. ამ დაპირებით დაახლოებით 15 თეთრი უნდა ყოფილიყო გაზის ტარიფი დღეს. თუმცა ივნისიდან 54 თეთრი გახდება. ეხლა რო დაამთავრეთ, მე რავაკეთოთ. დაამთავრეთ გასადენს, დაამთავრეთ ნავთობსადენს. ტრუბას რომ ახსენებდა ივანიშვილი, რომლიდანაც დიდ სარგებელს იღებს საქართველო, ეგ მილის შევარდნაძის დროს ჩაიდო. და 2018 წლიდან ტრანსანატოლიური მილსადენის პროექტის დასრულების გამო საქართველოს კიდევ უფრო მეტი რაოდენობის გაზი მოგვეწოდება იაპად. ჩვენი შესაძლებლობაც 300-ის ნაცვლად გაიზარდა უკვე 600 მილიონამდე, პლუს 500 ვიღებთ დამატებითი გაზის ხელშეკრულებას და ეს გამოდის 1,100,000,000. საუბარია მილიონობით დამატებით კუბურ მეტრზე, რომელიც აქამდე არ გქონია. და რომ არა შევარდნაძის დროს ჩაყრილი ენერგეტიკული ფუნდამენტი, გაზი კიდევ მეტად გაზრდებოდა. მაგრამ ჩნდება კითხვა: თუ დღეს უფრო მეტ იად გაზს ვღებულობთ, ვიდრე გუშინ, მაშინ რატომ ძვირდება ტარიფი? მოგეხსენებათ, ვალუტის კურსის ცვლილება იწვევს გაზის ტარიფის ზრდას, იმიტომ ჩვენ დოლარში ვყიდულობთ გაზს. მაშინ რა იწვევს ლარის კურსის ცვლილებას? როდესაც ამბობენ, რომ კურსის გაუფასურების გამო მათ შორის იზრდება ფასები, ეს სწორია. ოღონდ ის, რომ მათი პასუხისგებლობა ეს და ხელისუფლების პასუხისგებლობა, ეს არის აქ მთავარი პრობლემა. იმისთვის, რომ მიხვდეთ რაში გამოიხატება ხელისუფლების პასუხისმგებლობა, ჯერ ერთი უმარტივესი რამ უნდა გავიგოთ, როცა ლარის კურსზე ვსაუბრობთ. თუ ბრუნვაში არის 100 ლარი და გვაქვს 100 დოლარი, კურსი არის 1 ერთზე. როცა იზრდება ლარის მასა ბრუნვაში, შესაბამისად უფასურდება ლარი დოლართან მიმართებაში. მაშინ გამოვარკვიოთ, რატომ იზრდება ლარის მასა ქვეყანაში. მთავარი მიზეზი არის ის, რომ ქვეყანაში ფულის მასა იზრდება. ამაზე მთავარი პასუხისგებელი არის ეროვნული ბანკი, რომელიც ჭარბად უშვებს ლარს, უფრო მეტ ლარს უშვებს, ვიდრე ეს ეკონომიკას ჭირდება. ამის ნათელი მაგალითია თუდაც 2020 წელი, როცა ეკონომიკის კლება ქონდა, ანუ ნაკლები პროდუქცია ვაწარმოეთ და ამ ნაკლებ პროდუქციას შესაბამისად ნაკლები ლარი ჭირდებოდა მოსამსახურებლად. მაგრამ ეროვნულმა ბანკმა მაინც კვლავ გაზარდა ლარის მასა და ლარის მასის ზრდამ გამოიწვია კურსის გაუფასურება. თუ ლარის მასის ზრდა იწვევს კურსის გაუფასურებას და თუ კურსის გაუფასურება იწვევს გაზის ფასის ზრდას, მაშინ რატომ აკეთებს ამას სახელმწიფო? მთავარი მიზეზი არის ის, რომ ეროვნული ბანკი ჭარბი ფულით
უფინანსებს სახელმწიფოს მთავრობას ფინანსურ ვალდებულებებს. სქემა ძალიან მარტივი არის. ფინანსთა სამინისტრო უშვებს ობლიგაციებს ფასიან გაღალდებს, რასაც ყიდულობს კომერციული ბანკი. შესაბამისად, როცა გადაუხდიან ამ ობლიგაციებში გარკვეულ, ასე ვთქვათ, თანხას, გარკვეულ მოგების მიღების მიზნით, ეს თანხა მიდის ფინანსთა სამინისტროში და ეს თანხა ხმარდება მთავრობის ფინანსურ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას, მათ ფინანსურ დანახარჯების, ასე ვთქვათ, დაფარვას. ინფორმაციის თავისუფლების და განვითარების ინსტიტუტი არკვევს, რომ 44 სახელმწიფო უწყებაში თითქმის 22 მილიონი ლარი ბიუჯეტიდან ჩინოვნიკებისთვის გამოყოფილ სახელფასო დანამატებზე დაიხარჯა. ქვეყანა არის დეფოლტის წინაშე. ანუ საქართველო დღეს გაკოტრების პირზე. ეხა არის აი დაახლოებით შევადარებდი, აი მულტფილმებში როა რომ აი კატარო თავს მისდევს და ფეხქვეშ რაღაცა სახურავი რო გამოესლება რაღაცა და აი რამდენიმე ნაბიჯს რო დგავს ჰაერში და აი რო ჩაიხედავს და მერე რო ვარდება. ეხლა ვარ აი კატა რომელიც აი ჰაერში ვდგავთ ნაბიჯებს და აი ჩახედვა და ჩავარდნა იქნება დეფოლტი. დღეს საქართველოს სოფლიოში მეათე ადგილზეა უმუშევრობის დონით. ხარჯები გვესდება და შემოსავლები არისდება, არადუ ისდება, გვიმცირდება. არ უყურებენ ხალხს, მარტო არჩევნებზე უნდათ ხალხი. აი მოვა არჩევნები და გავცემთ პასუხს.